მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ თამარის ლაივს. ხო, ახლა ტიკტოკზეც ვარ. დიახ, ტიკტოკზეც ვერთობი. მე ყველგან ვერთობი. მრავალმა ადამიანმა განმიცხადა, რომ ამ ვიდეოს რომ ვუყურე, შემეშენდა. მოდი ვუყუროთ ერთად. მიუხედავად იმისა, რომ აქ ხმა არ ისმის. სახის გამომეტყველებაზე მეტყობა, რომ ძალიან გაბრაზებული ვარ. თუ იცით რატომ ვარ გაბრაზებული? მოდი ახლა მოგიყვებით თუ რატომ ვარ ასეთი გაღიზიანებული ამ ვიდეოში. ჩემთვის ნაცნობმა თუ უცნობმა პირებმა გადაწყვიტეს, რომ მას შემდეგ რაც გამიცნეს ლიკვიდი დოგმაზე თამარის ლაივში, ჩემი ჭკუის წავლებები დაიწყონ. მიუხედავად იმისა, რომ არ მიცნობენ, მაინც გაბედეს და გამომიგზავნეს შეტყობინებები ვირტუალურად თუ სხვა გზებით. ხო და ჩემო მეგობრებო, არც მაცია და არც მაცხელა მე მათ საკადრისი პასუხი გავეცი. თუ როგორი ფორმით ამ ვიდეოში თქვენც იხილავთ. თქვენ მხოლოდ დაგჭირდებათ გადახვიდეთ YouTube გვერდზე და დასერჩოთ, მოძებნოთ ლიკვიდი დოგმა თამარის ლაივი. ხო და მეგობრებო, ამ გვერდზე 750 ვიდეომდე მაქვს ჩაწერილი. არც მეტი, არც ნაკლები თითოეული ვიდეო გეკუთვნის შენ. რატომ? იმიტომ რომ შენ ეს გჭირდება. თუ რატომ გჭირდება ამას, მას მერე გაიგებ, რაც თითოეულ ვიდეოს გულისყურით მოусმენ არა ერთხელ და არა ორჯერ. ეს ვიდეოები, მეგობრებო, დიდი შრომატევის შედეგად არის ჩაწერილი. თქვენ ალბათ იკითხავთ მას მერე, რაც ვიდეოებს ნახავთ, რა არის ამ ვიდეოებში განსაკუთრებული. ვიდეო ხარისხი ძალიან ცუდია და ვიდეო საუნდიც ძალიან ცუდია. მიუხედავად ამისა, მე გეტყვი ერთ რამეს. დიახ, ამ ვიდეოებში განსაკუთრებული არის ის, რაც მოისმინე. ხო და ახლა მეგობრებო, გადადით უბრალოდ YouTube გვერდზე ლიკვიდი დოგმა თამარის ლაივი და ჩაუჯექით ჩემს ვიდეოებს, რომელიც გადაგიყვანთ მეხუთე განზომილებაში. და თუ ჯერ შენ მზად არ ხარ მეხუთე განზომილებისთვის, მაშინ შეგიძლია ეს ვიდეოები შემდეგისთვის გადადო. ხო, შემდეგი ცხოვრებისთვის. დიახ, შემდეგი ცხოვრებისთვის. სწორად გაიგე, დიახ, დიახ. ხო და ახლა დაგემშვიდობები და გისურვებ ბედნიერ დღეს. თქვენი თამარი.